ეი, ცეტო! ჰო! მოიცა ახლა რა გითხრა ბიჭო? დაიცა, უნდა გამნახო შენა. ხო, მოდი ნუ გეშინიან, მოდი აქ, აი, შენ შუ მეგზაღალო. მოდი აი კაცო, მოვალ, მოვალ. მოვალ, მოვალ. მოდი მეთქი კაცო. გაუმარჯოს. შე მაიმუნო შენა. როგორ იყო იმ დღეს მამამ გამამგზავნაო და ხელი უმგთხოვო. აი, იცოდე გადავირჩით თქვენ და. მაგრამ ხო იცი შენ მაგარა მაიყვარხარ მე კაცო, ბალღოვიდან მე გაგზარდე რამე. ეხლა მაიხედე რა მოგითხრა. შენ ხო იცი ეხლა ჩემი სახლი გასაჭირი რა, სამი ქალი რომ მყავ გაუთხოვა. სად უყურებ ბეცო მე მამხედე კაცო. ხო. ხო და ეხლა კაცო მე როგორც ყმაწვილ კაცსა პატვისს აქცევ შენა გაიგე და ეხლა ფულის ამბავშიც რო გამართული ვარ წელკავში ხო იცი კაცო. ხო და ეგეთ რამეს აი გთავაზობ. ე 25 წლისა რომ მყავ ისა თებრო თებრო. ხო კაი გოგოა ეგა. იმაი თუ მაიყვან ცოლათა 10,000 დოლარი ჩაგახუტებ მაშა. აი ეხლა 35 წლისა რომ მყავ კაცო მანჩო. ხო იცი? აი მაგაი თუ მაიყვან ეხლა არ დეწუნება, მაგრამ ასაკის ამბავია მადა ხო იცი? აი თუ გაირისკა მაგ ამბავსა, მაშინ 25,000 მოგცე. მაშა კაცო. ე ჩემ მაგ ჩემ უფროსა ბევრ ხანასა თებროს. როგორ მიყვარს, მაგრამ ეგ დამიმეჟა კაცო, პროტეზი ძვირი დაჯდება კაცო, ძალიან ძვირია აი ჩამოცვიტე კბილები. ხო და იმაი თუ მაიყვან 50 დოლარი ეგრევე შენია. აბა, რას იტყვი? ესე იგი კაცო, აი ეს ეხლა როგორ დამწყვრა გამოიტანე მე რომა. ესე იგი, თუ მოიყვან 10-იო პირველსა. მეორე 25-იო. თუ არა 35 თუ როგორც ავთქვით რა, მე ხო ვერ ავსწავლოდი აჭრილი ვარ, მაგრამ აი როგორც ჩემებული კალკულაციით აი 95 ტისში გამოდის არა? სამივეზე. ხო. ხო. იტო ბაბაო. სამივე რო ჩავწუყნო ერთად არ მამცემ პულსა. შიშ შენ ვერ მოგიშორეთ თქვენ რა თქვენ დებილებო თქვენ. რა ბიჭო. დაიცა ბიჭო, შენ ბიჭო, შენ ხო ძალიან მიწეიდი შენ რა კაცო. უკვე მე რამდენად აშვები ეგრე კაცო. ეხლა მეთქი თორე იმენა გახცხვეთ. კიდე ჯო..